ახალციხის ციხის მშენებლობა რა შეცვალა ახალციხისთვის და ზოგადად ჩვენი რეგიონისთვის, როგორ ფიქრობთ? ხედავ ტურისტები რაღაცების თუ მოდი გალამაზეს და კი ყველაფრით კარგია, მაგრამ თითოეული ჩვენი ოჯახებისთვის არ არის კარგი. რას გვაძლევენ, რა პატივს ქცევენ ხალხსა? ჩვენ ჯიბესაც თუ რაღაცა მოეცხება, ეგეც კარგი იქნება. ციხის მშენებლობა ყველაფერი შეცვალა. ძალიან მაგარ რამე, ასეთ რამე რო იყოს საქართველოსი, ძალიან წინ წავიდოდა ყველა. ტურისტები რაღაცა ხალხი მოემატება. შეცვალა, ტურისტები მოიზიდა. დაიცნეს ახალციხე, რასაც ქვია. იქამდე იყო ისე მიტოვებული თითქოს კონცერტი რამე თუ რამე ღირსშესანიშნაობა და აღონისძიება იქ ტარდება. შეცვალა რა თქმა უნდა. ციხის გახსნა ახალციხეში მოიზიდა ბევრი ტურისტი, რაც შესაბამისად მოქმედებს ახალციხის განვითარებაზე, შემოდის თანხები, რაც შემდეგ შეიძლება მოხმარდეს ქალაქის განვითარება და ძალიან კარგია.